ბიზნეს და ტექნოლოგიების უნივერსიტეტთან თანამშრომლობ დიდი ხანია, ბოლო რამდენიმე წელია, აქტიურად თანამშრომლობა გვაქვს. ძალიან კარგია, რაც ტექნოლოგიური ლაბის შექმნა უნივერსიტეტში, იმიტომ რომ ეს ამრიგად მოგეხსენებათ, ტექნოლოგიები ძალიან სწრაფად ვითარდება და ეს მნიშვნელოვანი არა მხოლოდ ახალგაზრდებისთვის, ვინც ერთვებიან ამ მიმართულებით კომპეტენციების ამაღლების თვალსაზრისით, არამედ უკვე არსებული პროფესიონალებისთვის, ტექნოლოგიური ექსპერტებისთვის, რომელსაც უწევთ საკუთარი პროფილის სრულება ტექნოლოგიების სრულებიდან გამომდინარე. BTU-სთან თანამშრომლობის ფარგლებში ჩვენ ჩავატარებთ Power BI-ის ტრენინგს. ტრენინგი მოიცავს მაგისტრატურის კურსის სტუდენტებს და ძალიან მიხარია, რომ BTU-მ პირველი გამოთქვა ეს ინიციატივა და უნივერსიტეტში დაანერგა Power BI-ის ტრენინგ კურსი. რეალურად Power BI არის მომავალი, სადაც ანალიტიკა შესანიშნავად ერწყმის ბიზნესს და მათ თანაკვეთა ზუსტად ის არის, რაც განავითარებს ყოველდღიურად ბიზნესს და ანალიტიკის დანერგვა ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან მიხარია კიდევ ერთხელ აღნიშნავ, რომ BTU-მ შემოიტანა ეს პრაქტიკაში. იმედია სხვა უნივერსიტეტებიც მალე იბაძავენ მათ. ძალიან მიხარია, რომ BTU-მ შექმნა ისეთი ლაბორატორია, სადაც იქნება ტექნიკური ტიპის ტრენინგები Google-ის სივრცეში და Google-ის პროდუქციაზე. ჩვენ გვექნება ტრენინგები როგორც Google Analytics-ზე, Google Ads-ზე და SEO-ში და ქართულ რეალობაში ძალიან ჭირს ხოლმე ასეთი ტიპის ტრენინგების მოძებნა, სადაც სტუდენტებს შეუძლიათ უკვე ტექნიკური ცოდნის მიღება და ჩვენ შევეცდებით ყველანაირად, რომ სწორედ ასეთი ტიპის ცოდნა გადავცეთ და მათ უკვე შეეძლოთ რეალურად ციფრული მარკეტინგის კამპანიების მართვა და Google-ის პროდუქტების, ასე ვთქვათ, საფუძვლიანად გამოყენება.